Chuan ახალ ეტაპზე გადავდივართ, მას შემდეგ რაც წევრობაზე აპლიკაცია და განაცხადი წარმოადგინეთ. Procesul დაწყებულია, რომელსაც ყველა უწყების მხრიდან სჭირდება მაქსიმალური ჩართულობა, ამბობს ქვეყნის პრემიერი. Ირაკლი ღარიბაშვილი აპირებს პირადად გააკონტროლოს ეს პროცესი. Ამ პროცესში სჭირდება მაქსიმალური ჩართულობა ყველა მხრიდან, ყველა უწყების მხრიდან. Მე პირადად გავაკონტროლებ ამ პროცესს, პირად ვიქნები ჩართული ამ პროცესში და ჩვენ მაქსიმალურად მოკლე დროში უნდა მივაწოდოთ აღნიშნული კითხვარი, შევსებული კითხვარი ბრიუსელში. Mă acum îndată, când vor trece șevăcșen, ce am călăcit eu, pentru că cuvântul sigete, cuvântul progresul romelit, mi-a fost urică. Am băut trei zgânduri băși. Eurogaustan urtiert o băși, iar își sorit țuani, chiar și probabil țuani martuieli gundis, martuieli partiz, dăm să cureba. Dacă trebuie să cureba, și dacă mi-a scăpat urmăbit, și am dek, tău spălit băcruba, uizor regimii, așa cum e observat ganat schadi, eurobaze, cuvântul pe rucau și de băs sorit cartul ține băs. Amitom ratcomunda. Ai am pasul zgheblobit, și eu mi-i repteram kithors, ce-a vrut eu bita, maxim urat, mucle droși, țarul adgent, și eu se bula, scot documentația. Da, mă uldini maxrum, cu ecneva, ce-am cidro, tanam șumluba, parlamentan, scot da interese cu pireptan, urmă bita în procesi, tau istul și ei danin. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ილია დარჩიაშვილს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსისთვის შეფასების კითხვარი ევროკომისარმა ვარჰეიმ გადასცა. Ამით ევროკავშირში ინტეგრაციის შეუქცევადი პროცესი თვისობრივად ახალ ეტაპზე გადადის. Პერსპექტივები დიდია. Ჩვენს ქვეყანას შიდა დავალებების დიდი ნაწილი შესრულებული აქვს, რაც როგორც პარლამენტარი ბეჟან წაქაძე თვლის წარმატებული რეფორმების ფონზე ევროკავშირთან ურთიერთობის ახალი ეტაპის დასაწყისია. ევროკავშირიდან ველოდებით განაცხადის დადგენას რომელიც დაახლოებით ორი თვის წინაშე უნდა შეავსოს საქართველოს. Თუ ჩვენ და მოლდავეთმა და ასევე უკრაინას უკვე წარუდგინეს. Რაც შეეხება პერსპექტივებს, პერსპექტივები დიდია. Თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს სხვანაირი მდგომარეობა ქვეყანაში და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველომ აქტიურად შიდა დავალებების ძალიან დიდი პროცენტი შესრულებული აქვს მას და შეასრულა და გაცილებით წინ არის სამივე რესპუბლიკაზე, ნუ სამივე და საქართველოს, უკრაინასა და მოლდავეთში, ყველაზე წინ არის შიდა დავალებების შესრულებაში საქართველო. Ჩვენ ძალიან ბევრი ის კითხვები, რომლებიც შეიძლება დაისვას, უკვე შესრულებული. Ამიტომ მე მიმაჩნია, რომ პერსპექტივა ძალიან დიდია, დაველოდოთ წინასწარ არაფრის არ შეიძლება, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გადაწყვეტა გადებისთვის. Ახლა ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. Საქართველოს მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს ის პანჯერა, რომელიც ახლა ჩვენთვის იღება. Ჩვენ ხალხს არჩევანი გაკეთებული აქვს და დასავლეთით ჩვენს გვერდითაა, ამბობს გიგაგურული ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და თვლის, რომ ამ ხელისუფლების პირობებში არის გარკვეული პრობლემები, რამაც შესაძლოა საფრთხეები შექმნას. Ფაქტია ის არის, რომ ქართული ხალხი ამისათვის არის მოწადინებული და დიდი ხნის წინ გააკეთა არჩევანი. Დღეს ისეთი რეალობის წინაშე დგას თანამედროვე სამყარო, რომ დასავლეთით მოწადინებულია იმისათვის, რომ რაც შეიძლება დაჩქარებულად ჩვენ უკრაინასთან ერთად მივიღონ ევროკავშირში და ამასთანავე ნატოში, თუმცა სამწუხარო რეალობა ისიც არის, რომ ქართული ოცნების მმართველობის პირობებში ისინი კარგად ხვდებიან, რომ ბევრი ძალიან არასწორად გადადგმული ნაბიჯია ქართული ხელისუფლების მიერ და არა მაქვს სასიკეთო მოლოდინები. მხოლოდ ჩვენი მმართველი პარტიის გადადგმული ნაბიჯების და გამო. Რა თქმა უნდა, მივესალმები, თუ მოხდება და ყველაზე კარგი ფანჯარა ჩვენი ქვეყნის არსებობის ისტორიაში ეხლა არის გახსნილი და მეტი აქტიურობა იქნებოდა საჭირო ქართული ოცნების მიერ, რომ მივებად პროდასავლურ კურსს უკრაინასთან ერთად სრულებით. ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული კითხვარი უკრაინაში უკვე აქვთ. Კიევში იმედოვნებენ, რომ კანდიდატის სტატუსს მაისში ან ივნისში მიიღებენ. Რა შანსი აქვს ამ მხრივ საქართველოს, რამდენად შეძლებენ ხელისუფლება და მისი ოპონენტები შეთანხმებას ძირითად ნაწილში, რაც ბევრი მიმართულებით რეფორმებს გულისხმობს. ეს კი თავის მხრივ შეფასება იქნება იმ პროგრესის, რასაც ქვეყანამ ევროინტეგრაციის მიმართულებით უკვე მიაღწია.